ცოტა ჩავწე და შუქი არ არის და რაზია. უი. გამარჯობა. როგორ და მე გადმოწერდი. შუქი არ არის თქო. გამარჯობათ კიდევ ერთხელ შუადღე მშვიდობის. ესე მივაყუდოთ. გოგო დაიცადე ერთი წუთი. ბიჭო ხარ. მე კიდე ჩაქრა შუქი ახლა. შუქი არ არის. როგორ არ შეიძლება? ხოლმე არის. თანაც ძალიან. ჭამედროს ნახსად ვზივარ სარეცხის ქვეშ. გარეთ რამდენი ხანია ესე გარეთ არა. გარეთ არ ჩამიწერია ვლოგი. აჰა დასვლა. ესე იყავი ხა უნდა გამოვიცვალო მეც და მარე მეთქი ერთი გემრიელა ჩაუჯუმუჯუნო რომ გამოვიცვლი მე ტანსაცმელს. წერსასრუტი უნდა ჩამერთა რომ დამეთავრებინა დალაგება რომ მე აი ეს ყველაფერი უნდა გადავარჩიო. ნუ ზამთარ ზაფხულისები რა და დილას რო ვიდეოში ვთქვი რომ უნდა დავალაგო თქო. დავალაგოთ კი არა. გადავყარო მეთქი რაღაცები ხო იცი გადავყარე რაღაცები კიდე და ადგილი მოვათავისუფლე და ხო და ისა. უნდა დავაბინაო, მაგრამ ჩაქრა შუქი. იდეაში შუქი არ მინდა დასაბინავებლად, მაგრამ ვიფიქრებ ჯერ დავალაგებ მეთქი რომ მე უფრო სასიამოვნოა დალაგებულზე სიარული ვიდრე რაღაცები რო ყრია, ამას შევჭამე ხლა იმ გუნდა. წევანდე ეს ხომეცვა. მოდი ჩემ. ხო და ვერ გავანალიზე რომ შავი. ეგ ბეწვი არ გადავიდე. ის თეთრი პატარა კურდღელი მივიღო. ვაიმე კურდღელს გავიცვალე. აი ხა თელი დღესარეცხს რეცხავ. წუხელ დავერეცხე, დილას შევაგდე, მე რომ უნდა გავსულიყავი ვერ მოვასწარით გამორთვა. ეხა გამოვიღე ესარეცხი გავფინე და კიდე შევყარე. ეხა შუქი ჩაქრა ორჯერჯერ, როდის ეშველება მოსვლა. ვერ გაველი ბოლოში, გაჩერი გუგუ. ტრენინგიც უნდა მქონოდა რაღაც, მაგრამ უშუქობის გამო მივწერე კიდეც ქრისტის რომ მეთქი როგორც კი ზუმი გადმოვწერე და შემოსვლას ვაპირებდი ჩაქრა და არა უშავსო გავაუქმეო. და რა შემეხმიანებიან მოკლედ ერთი არ იყოს გამიხარდა. ოღონდისა გულდამწყდა რომ სადაც ვიყავი დღეს მინდოდა რომ იქ ყოფილიყავი და მაგის გამო ვიჩქარე რა რომ წამოსულიყავი და შუქით ჩაქრა. ჩემ დაქალებს, ჩემს მეგობრებს ვისთან ერთადაც გავიზარდე და აი სკოლა და თან სასწავლებელიც და იღუპა მამა. ორივეს გოგოებს, დებს. ერთი პატარა იყო, ერთი დიდი რა. თქვენთანაც მომიყოლია მაგათ შესახებ, თავილას შესახებ, რომელმაც საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა ჩვენს ურთიერთობაში. ხო და ძალიან გვიან გავიგე. ზოგადად მარტყოფში რო რაღაცა ხდება, არ არსებობს რა, ანუ რაღაცა დილას მოხდება, საღამომდე ყველა მიცის, რაღაც საღამოს მოხდება რაღაც. ხო და გუშინ წინ სამსახურიდან რომ მოვედი სამშაბათს და მირეკა ერთი ჩემო მეგობარმა რა, აი ერთად ვინც ვიყავით, რომ თბილისშია გათხოვილი და მანო ესე უნათიას და თამილოსო მამა დაიღუპათო და რა სიძახი მოთხარი სოფლის ბოლოში ცხოვრობ. როგორ ვერ გავიგე აქამდე, თქო, ანუ 2 დღის დაღუპული იყო რომ გავიგე. აბა იმ საღამოს 10 იყო დაწყებული, სად ჩავიდოდი. შუაღამისას 1-8 რო ყოფილიყო ცხრისკე ჩავიდოდი, მაგრამ მომერიდა ხა შუაღამისას. თუმცა იმ ოჯახში ვართ, რა ვიცი, ბავშვობიდან და ესე ნებისმიერ დროს რო შევიდეთ და რაღაცა ნებისმიერ დროს გაგიღებენ კარებს რა და მაინც მეთქი მომერიდა რატომღაც თან ნაუცბათევად მინდოდა რომ სხვებისთვისაც მეთქვან ვინც აქ არიან სოფელში და ცხრილი ბებხანება. აბა მე რამდენით გამოგწიო. ხო და მოკლედ მეორე დღის დავგეგმე წასვლა, ნუ გუშინ. ხო და საღამოს ჩავედით მე და ლაშა. ხო და დღესაც ყველა ვარიანტი უნდა ჩავსულიყავ, იმიტომ რომ უნდა ჩავსულიყავი და იქ უნდა ყოფილიყავ. და ჩავედი დილას, რა თქმა უნდა, 11 იყო რომ გავედი აქედან და მაგ ტრენინგის გამო გამოსვენების წინ წამოველი, თუმცა ზუსტად იმ პერიოდში წამოველი, რა პერიოდშიც აუცილებლად იქ უნდა ყოფილიყავი და
რომ მოვედი და შუქი რო ჩაქრა და რომ გავიგე რომ გადაიდო, ცოტა რაღაცანაირი შეგრძნება მქონდა, რომ მეთქი რაღაცა მოვდიოდი თქო, 1 საათით რო ყოფილიყავი იქ, ჩემ გოგოების გვერდზე, ყველაზე კარგი იქნებოდა. იმიტომ რომ იმ პერიოდში უფრო ძალიან თამილამით უმეტეს ძალიან ემოციურია და ძალიან ძნელია რა. ძალიან კარგი კაცი იყო. ბავშვობაში ხო ჩავდიოდით ხოლმე და წყნარი მშვიდი არ გვახსოვს რომ რაღაცა აი რა ვიცი ძალიან კარგი შვილებიც კარგი ყავ გოგოებიც და ბიჭიც ამას კიდე შევჭამ ამას შევჭამ ხო და რაღაცნაირი მომენტია რა ერთხელ პატარა ვიყავი, არ ვიცი, ნინოსტოლი, შეიძლება უფრო პატარა, რომ არ მახსოვს, არა, გაიტანე ტელეფონი და ცოტა ხანი ჩავწერო ლოქს. ბაბო სადღაცაც მოვისმინე ესეთი ფრაზა, ვინ თქვა ზუსტად არ მახსოვს, რომ ანუ პაპა, ბაბო და დედა და მამა არიან შვილს, ანუ შენსა და სიკვდილს შორის ეგრეთ წოდებულად აი რომ ფარი რა. ანუ შენამდე ჯერ ვერ მოვა სიკვდილი, როდესაც პაპა, ბაბო, დედა, მამა არ ყავს. ხო და ეხლა რომ იზრდები და ეს უმახსოვდა და რომ ვიგებდი ხოლმე მაგალითად ვიღაცას დაეღუპა პაპა ან ბაბო, რომ დაეღუპა, აი ფიქრობდი ხოლმე რაღაცა თითქოს უახლოვდება ეს ყველაფერი ამას. ამ ადამიანს. ძალიან ის იყო, მე მეგონა რომ აუცილებლად ჯერ წესი იყო ესეთი, რომ აუცილებლად ჯერ დედა და პაპა და ბაბა უნდა დაღუპულიყვნენ. ანუ რაღაცა რიგითობა მივანიჭი ამ ყველაფერს და რაღაცნაირი შოკი იყო ხოლმე, როდესაც ვიგებდი რომ ვიღაცას პაპა და ბაბა ყავდა და მაგალითად მშობელი არ ყავდა და მან ვირეოდი ხოლმე. არ ვკითხულობდი ეს რატო ხდებოდა. თითქოს აი მე მინდოდა რომ ეს ყველაფერი დასკვნამდე მივსულიყავი რა ამ ყველაფერში და ძალიან მეძნელებოდა ხოლმე ეგ მომენტი რომ ვერ ვიგებდი ესე იგი რისი მოლოდინში უნდა ყოფილიყავი თან რაღაცა გეიმედება და ის რომ ანუ შენამდე სიკვდილი ვერ მოვა იმიტომ რომ დედმამა გიდგას წინ პაპა და ბაბა უხეშად რო თქვათ რიგში ისინი არიან ხო ანუ ეგეთი დამოკიდებულება მქონდა მადლოწვებია შენთვის არ არის ეს ტახტი შენ დაბლა ასწიე კურტული ხო და ეგ მომენტი მქონდა ხოლმე რა მეგონა რომ ერთგვარი რაღაცა კანონზომიერება იყო რომ ესე უნდა ყოფილიყო და მე ნერვიულობდი ხოლმე რაზე იცით როდესაც ვიგებდი რომ ვიღაცას არ ყავდა არც პაპა ბაბო და არც დედ-მამა და აი მეგონა რომ სიკვდილსა და მას შორის არაფერი აღარ იდგა შემაბრკოლებელი სიკვდილს რომ რამე ქონოდა რომ იმ ადამიანამდე არ მისულიყო ფაქტიურად არაფერი არ იყო და მეგონა რომ დღეს ხვალზე რაღაცა მოუვიდოდა იმას და დაიღუპებოდა რაღაც რატომღაც ეს ხო იცით ბავშვური გონება რაღაცას რო გაიგებს რაღაცა ნიშნულობას ანიჭებს რაღაცა და ანუ ესე მეგონა ხოლმე რა და ზოგადად ეს მცნებასავით დამრჩა ისედაც და აი რაც უფრო ვიწროვდება კედელი რო იზრდები ადამიანი რო გემატება წლები რაც უფრო მეტი წლის ხდები ის კედელი ის ფარი შენსა და სიკვდილს შორის ძალიან თხელდება იმიტომ რომ კარგავ პაპას, ბაბოს, დედას, მამას და რაღაცა თითქოს აღარაფერია რომ ის დააბრკოლოს და შენამდე თავისუფლად მოვა ნებისმიერ დროს და რაღაცა დღესაც მაქვს რა ეგ რაღაცნაირი მომენტი რომ გულის წვეტის, დანანების მით უმეტეს როდესაც ადამიანს იცნობ და იმას იგებ ძალიან ისეთი მომენტია მე შედიხარ ამ ადამიანის ოჯახის წევრების მდგომარეობაში და
რაღაც მომენტში ხოლმე თავს რო წარმოვიდგენ ხოლმე მათ ადგილას, რაცნაირად დამიმძიმდება ხოლმე სიტუაცია და რაღაც მომენტში კიდე გული მწყდება, რომ ღმერთმა არქნას, ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს ყველას, მაგრამ ნებისმიერ დროს მაგ მომენტში ნებისმიერი აღმოჩნდებით მაგ სიტუაციაში. თან რო ვიცით, რომ ადამიანი რო იბადება, წესია ეგეთი, რომ დღეს სხვა რო გაიზრდება 1000 წლის რო გახდება, ის მაინც დაგვტოვებს. მაინც გვენანება. მაგ დროს უფრო უნდათ სიცოცხლე, მაგ დროს უფრო გაუმაძღარი ხდება გული, სული, ცხოვრება უნდა. ძალიან ბევრ რაღაცაზე შეიძლება ადამიანი დაფიქრდეს მაგ მომენტისთვის, რომ ნინო ის ქედი რა ეს ფეჭი არ გადაგეყლაპოს ხა ესავით გამოვიცვალე თორე რომ მომეყუდე. აი ხა მომეყუდებოდი. ის გამომწვე რო აქ მეჭდა და სანამ რეცხავ თუ შუქი მოვიდა, ბარემ ამებსაც დაურეცხავ. რაღაც მომენტში ესეთი რაღაც რო ხდება ხოლმე, როდესაც ადამიანს იცნობ და იცის ოჯახისთვის რა იყო, როგორი იყო, რაღაცებზე შენდაუნებურად გეფიქრება მე რა. რაღაცებს, რასაც მნიშვნელობას ანიჭებდი, ჩათვლი, რომ თურმე არაფერი მნიშვნელობა არ ქონია და მართლა რა არის ეს ცხოვრება, რომ რისთვის ვიბრძვით, რისთვის ვიქაჩებით და ერთ წამში აი შენც რო არ ელოდები. ძალიან მაგრად რო ხარ, ძალიან კარგად რო ხარ, არაფერი ჩივილები რო არა გაქვს. უცბად და ჰოპ და რა მიგაქ. როდესაც წინა დღეს, იმის წინა დღესით ფიქრობდი ადამიანი რომ როგორ ვიმუშაო, როგორ დავაგროვო, როგორ შევიძინო, როგორ გავაუმჯობესო და რაღაცა და მართალია ეს ყველაფერი ამ ცხოვრების წესი და თამდევი პრობლემებია, იმიტომ რომ ელემენტარული როგორ გავრეცხო, რითი გავრეცხო, ახლა შუქი არ არის, მეტი როგორ დავალაგო. ანუ როდესაც ამ სოფელში ცხოვრობ, სოფელში წუთი სოფელში გულისხმობ, რაღაცა საფიქრალი და სადარდებელი გაქვს. და ესეთი რაღაც რო ხდება. აი მე ფიქრობ, რომ აი საერთოდ რაზე ფიქრობდი და რას ანიჭებ უპირატესობას და რა ხდება ბოლოში. რითი მთავრდება. იმიტომ რომ აი ფიქრობ ის ადამიანი რაღაც დალაგებაზე ნერვიულობს, აღარც არაფერზე და მართლა წუთები ეთვლება ამ წუთის სოფელში. მოდი ხა შენ მოგეფერები და აგიდა? აი მე შეცუდო შენო. ნინო მიდის გაუცოლე დედაწვის იმაზე. რა ხმობს გაუშალედე. დროულად გამოწიე თორე ჩავა ისე. და სანანია ესეთი რაღაცეები რა. მე ცოტა მოგვიანებით დავუვირეკო, მოვიკითხავ გოგოებს. შუქი მოვიდა? შუქი ისე მოვიდა, ეხლა საერთხისეო გააგრძელებს და მე მგონი დრო არ ავდგე და ეხლა მოვალაგო ცოტა სანამ კიდე ჩაქრება, იმიტომ რომ მესამეც ჩაქრა უკვე. თუ ჩემი მე ხო გოგოთი ვარ მიჩვეული ამაზე, იმიტომ რომ რაც მომიყვანეს რაღა და მომიგდეს გოგო მეგონა და თურმე ბიჭია. ხო და იმდენად მივეჩვიე იმას რომ ვეძახდი გოგოებო და გამოეფინებოდი ხოლმე რომ ჩემთვის ისე გოგო არის, პატარა გოგო არის ჩემთვის. ძალიან საყვარელი პატარა გოგო არის. აი უცაყვარლესი რომ შემიძლია გავჭყლიტო. გოგო, აქეთ არიან ხარხი და აქეთ გელოდებია. მოდი და ჯექი პატარა ლამაზად ჩემი ის არის, უფუნფულესი. ჩემი მოჩი არის ეს, მოჩი.
კვერცხი დადო პატარა ქათამმა და აი ეს არის ჩემთვის ყველაზე კარგი დასვენების წუთები. იქით ქათამი წიოკობს, აქ კატა გაზის ზემოდან, იქ ძაღლი იყებება. თავზე საყრელი გაქვს საქმე, აგ რაღაცა ჩართა დაანგრევენ. უშუქეთის ხოლმე სუგზავნიდი ხო და ეს თითებს მიღეჭავდა. ჩიმონამაზ, როგორც კი ახლა აი ესეთი ამინდი თუ იქნება, მაგრამ იქნება. იქიდან რომ ჩამოვალა ეს ორი გოგო და ბიჭი იბანავებენ, გოგოები და ბიჭები. კარგად ვაჭყუპალავებ. გავაკრიალებ და ეყოფათ. მე თავიანთ თავს ისედაც ისუფთავები, უბრალოდ მინდა რომ ეთი გემრიელად აი ეს გავაფითქინო, ესეთი შეთრი იქნება? ჰა? შემოლამაზდა. გოკლები. ის რეიოსე. მიმი, ნუ მიყუტუნებ ეგრე. კუს. აი ვიგა. დღევანდელ დღეს ბაზრობაზე წასვლაც მინდოდა, გუშინ დავგეგმეს და მე გამახსენდა გოგოებთან რომ უნდა მივსულიყავი დღევანდელ დღეს და ჩქარა კიდე სირბილი არ მინდა რომ უბრალოდ ხონდა ნორმალურად ვიყიდო და გადავწყვიტე რომ შაბათს წავა. მანამდე კარგად ჩამოვწერა, მჭირდება რა არა, ტანსაცმელსაც დავალაგებ, რომ ნახორეები მიმაქვს. ეს მიყვარს ეგ თავს რო გაგიბუებ ხოლმე. ეს მიყვარს ხოლმე თავს რო გაგიბუებ ხოლმე. გამიშვი. რა ვაგრეჩეს ციდიტა. გოგო. ხოდა ნენელად ჩავლაგდებით. ყველაფერს ვიყიდი, მე ბოლოს გამოვივლი ჩემოდნებთან, ჩემოდანსაც ვიყიდი და წამოვალ ერთი ჩემოდნით. ივანე შიგნით უკრავს. არა და ხა იცი რას მეუბნება შინაგანი ორგანოები და ორგანიზმი რაღაცნაირად დადგუნული დღე არის ეს ორი დღეა რაღაცა მაგის გამო და დაიძინეო. ძალიან ბევრი საქმე მაქვს, მაგრამ რაღაც ძალა გამოცლილი ვითხოვ. იმიტომ კი არა დაღლილი ხარ, არა აი ემოციური მომენტია რა. Ciao. Kuna beni meubnevit ხოლმე ამ კატაზე შემიყვარდაო. მაი შენ ამბობ ხოლმე ხო კატები მაგ სხურებას შემიყვარდაო. მაინც არ გაჩუქებთ ეს ჩემი ბიჭი არის. ივან ეს ჩემი ბიჭი, არც იმას არ გაჩუქებ. კიდე კაი ისე რა ვბანაობთ ხოლმე ჩვენ თუ ისე ხო მოღრეცილი ხდებოდა ეს. აი მეკისი არის. არა და აი რაღაცა რო ხდება ხო ის იმიტომ ხდება რომ უნდა მოხდეს. ესე რომ მომიყვანეს და ვანახე და წესით ვითომ გოგოები იყვნენ. მოკლედ ორი ღახო შემორჩა რა და მე კითხებოდრე რომ ბიჭები თუ არიან წავიყვნენ და არ არიან მეთქი ბიჭებია მე რა ვიცოდი რა იყვნენ ანუ ერთი ბეწოები იყვნენ რომ ნახე და რომ მომიყვანეს მაშინ და ესა გოგოები იყვნენ და თურმე რა გოგოები ანუ არ ეტყობათ იმ პერიოდში რა და მე სადაც ერთი თვისები რო ხდებიან მე ეტყობათ ცოტა მე და თურმე ბიჭები არიან და ესე იგი ესენი რო უკვე გაიზარდნენ და ხა გავიგე რომ ბიჭები არიან რა ხა ამათ ვეღარ გავაჩუქებ იმიტომ რომ ჩემი ხელით გავზარდი აი მას როგორ გავაჩუქებ ერთი მიცხოვით აი მას როგორ გავაჩუქებ ისე მიყვარს და ისეთი ტკბილია ხო და რო ვეუბნეოდი რომ არა გოგოები არიან არ უნდათ გოგოები და ასე შემჩნენ ბიჭები მე ასე შემჩნენ ჩემი ბიჭები ხო
შავი იქა ის ქოხში შევიდა და იქ ასწილა. ნუ მე ის აქ ქოხშია შესული აქ. ვაიმე. ხომ არ არის? კი. ძინა. დიდი საყილოა. სავარაუდოდ მანდვე დაყრის, იმიტომ პირველი დაყრა მან დაყარა. ის მახსოვს როგორია მოგწახა ივან შენ. ამის მადედა. მოდი აქო. მაზია მომძახ. მუცელი როს ტკიო და ამასაც როს ტკიო და მუცელი როს ტკივა ხოლმე დამიდგება წი. კნავის და თვალებში მიყურებს რომ ვუშველო. მაგრამ ეხა მე თუ იმ დროს დაყარა რომ მე რო თურქეთში ვიქნები, ვინ უშველის? მე. უშველი რა, უბრალოდ მუცელზე ვეფერები ხოლმე და რაღაცნაირად იმედიანად არის. ვაიმე, ისე ნახეთ. წავედი ახლა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე სანამ შუქები ჩაქრება პერსასრუტით შემოვიქროლებ მე. ხვალე უნდა წახვიდე ლიანას დაყვენ? მაგაყოლა. ხო, გავარკვიეთ ზუსტად საათ. განცეკვაცა მაქ. ხვალე მიყავ ლაშას დეიდას ზოოპარკში. წერა კარგია. ეს წავა ზოოპარკში, ისინი არ სტარბიდე. ერთ სული მაქვს ხოლმე ყველა სადღაცას გაუშვა. დღეს კი იყვნენ წასულები, მაგრამ მეც რო წასული ვარ, მაგას ვერ ავხვდები ხოლმე, რომ მარტო ყავარ, ვერ ვითავისებ ხოლმე, რომ მარტო ვარ და რაღაცა დავისვენო ჩემთვის და ზაფხულში ხოლმე კიდე სულ ვეძებ, რომ ოღონდ ვინმეს რადმე წავიდეს. თუნდაც ერთი საათი. აჰა, იონესაც გაუშვით, იონეს ხაზვა ჰქონია ხოლმე. ბარბარეც მიდის. ბარბარე დილით მიდიან კლასელები ტყეში. სხვადასხვა ბარბარეს კლასი ნუ ახლა პირველიდან მოდიან, მე კი შეუერთდნენ ვიღაცები, მაგრამ ძირითადად პირველ კლასთან ერთად მოდიან და ცოტა ისეთი კლასი იყო ხოლმე, ეგ ერთმანეთს ვექიშპებოდნენ ხოლმე რა, აი უკვე ცოტა ჭკვაში რო ჩავარდნენ და რაღაცა და იმიტომ რომ არ იცნობდნენ, მიუხედავად იმისა, რომ თეატრშიც მიდიოდნენ ექსკურსიაზე რაღაცა, მაინც არ იცნობდნენ ხოლმე იმდენად ერთმანეთს, აი ხომ და გაიცნო ბავშვი არ იციან სკოლის იქით როგორია არ იცოდნენ და ნუ ერთეულები იცნობდნენ რომ იცი მეგობრობდნენ და მიდიმოდიოდნენ ერთმანეთთან და ამ წელს რატომღაც გადაწყვიტეს რომ ძველ ახალწელს ერთად უნდა შეხვედრილიყვნენ და თითქმის ყველანი იყვნენ მე მგონი ერთი თუ ორი ბავშვი იყო და დარბაზი იქირავეს აქ სოფელში ხო და ისა იქ შეხვდნენ ძველ ახალწელს და იმდენად სხვანაირად გაიცნეს ერთმანეთს სხვანაირად მიუდგნენ ერთმანეთს და მერხის იქით, რომ უკვე მე რამდენად სულ ერთად მიდიან ხოლმე ხანსად ხანსად და ძალიან კარგი. წავედი მომავალ ვიდეომდე აბაჰე და აბახო. ამას ჩავაგდებ აქ რო არ დაჭდეს. თორე ესა გამეთხლიშება და ეს ტახტი არ არის მაგისთვის, გავწმინდე დილასაც. გავასუფთავე. ეს არის იმისთვის, რომ გამოვალთ დავსხდეთ ჩვენი. თორე ხა სუბეწვები გადამიდა მას ხა ცივა ბეწვი და წავლე ხა გამოვიწვი. კაბატონი. ვაიმე, ჩემი მოჩი, ისეთი რბილი არის, ისეთი რბილი არის. ეს აქ რბილი არის. ხურცები არის. აბა ჰე, დროებით მომავალ ვიდეომდე.